გამარჯობა, მე ვარ ნუცა და თქვენი მყოფებით ნუცას დღიურის არხზე. და ამ ვიდეოთი ვიმოგზაურებ საოცარ სვანეთში. დილამშვიდობისა. აი მე ვერ ვაღებ ფოტოა. ეს ინტერვიუ ისახეთ რა კარგი ამინდია, რა კარგი ამინდიაო, რომ ჩამოიქცა ხო ვიდეოს დღეს უშგულში. სავარაუდოდ ქორულდის ტბებზე შეიძლება ვერავიდეთ. ძმზეს დაგინახოთ. ქორულდის ტბებზე შეიძლება ვერავიდეთ, მაგრამ რა თქმა უნდა, ჩვენი სათამაშოთი ვერ წავიდოდით. დავიქირავეთ დელიკა და 200 ლარა თავყავართ. რა ადამიანი. წავიდეთ ახლა საუზმე. მე მზად არის. ჩვენი კეთო ცაქარი. მოვიდა დელიკა. ამოვედით ახლა ჰეშკილის ქოხებში ისო. იმიტომ რომ აქ სამი გოგო უნდა ჩავისვათ. დელიკაში 8 ადამიანი მოვკროვდით და ამ დელიკით მივემართებით უშგულში. წვიმს ისევ. მაგრამ იმეც არ ვიტეხთ რომ გამოამიდი. მოვედით სიყვარულის კოშკთან. გამოდის გონი ამინდი ზემ გამოანათა. მე შეხედე. გამარჯობა, გამარჯობა. საცოლე ბიჭო. რა თქმა უნდა, შეხარა არ ჩანს. არ გაგუკვირებია, იმიტომ რომ ცუდი ამინდია. მაინც მაინც ლამაზი არის. აი ეს არის ლამარიას სალოცავი. აი ეს არის ის ადგილი, სადაც დადეშქელიანი მოკლა მთელმა სოფელმა. ერთად, იმიტომ რომ რომელიმე ერთ ადამიანს რომ მოეკლა, მერე მთელ სოფელს ამოხოცავდნენ. ამის გამო აი ეს არის ის ქვა, რომელზეც ცოტა სხვანაირად იყო ეს განლაგებული. და ეს ქვა ცოტა ქვევით იყო. ეს დანარჩენი ქვები მის გარშემო და ამ კრებაზე უბრალოდ მაინც ვერ გავარკვიე რომელიღაცა სათოფურიდან მოკლეს დადეშქელიანი. შიგნით არის მე-12 საუკუნის ტაძარი. ტაძარი გადახურული არის ფიქალით, იგივე სიპიქვით და კედლები არის ტრავერტინის, იგივე სპონტიოს ქვის. ჩვენი ყველაზე მაღალი წერტილი კავკასიონის წვერვალზე შხარა, მაგრამ აი ღრუბლები მალავენ და ვერ ხედავთ. უცებ შეიცვალა ამიდი და წაღო ხომ ზიანათებდა და დასხო წვიმამ. ეხა არ ჩას, რატო არ ჩას წვიმა? აუკუმდა როთ? შემოვედით საჭმელად, ნახოთ როგორი კუმდარი იქნება. რა არის ეგ მაჩვენე? ვიდეოში ნამდვილად ძალიან გემრიელი კუბდარი ქონდათ, აქ დიტო გაგვართო და ташმიჭაბიც უგემრიელესი იყო. დასხო მაგრად. როგორც ხედავთ? სამწუხაროდ ისეთი ამინდი დაგვემთხვა, რომ ქორულდეს ტბებზე ვერავედით, მაგრამ ძალიან კარგი დღე გავატარე. მესტიაშიც წვი. უშგულიდან დაბრუნების შემდეგ დადგა ჩემთვის ნანატრი დღე, როდესაც ვისწავლე კუბდრის კეთება. მარგველანების ოჯახში დიასახლის მალელა ჯაფარიძე მასწავლა საოცარი, საოცარი კუბდარი, რომელიც მოგეხსენებათ, რომ მიოსელიანების რძალს აუცილებლად უნდა მცოდნოდა. მომავალში შემოგთავაზებთ სრულ ვიდეოს, როგორ გამოვაცხე კუბდარი. ნამდვილად გემრიელი გამოგვივიდა, ამით დასრულდა მესამე დღე. ვისაუზმეთ. ამინდიც გამოვიდა და ეხლა ვაპირებთ წასვლას მარგიანების სახლ-მუზეუმში, კოშკში და მერე გვინდა მუზეუმში წასვლათ, უმოვახერხეთ და იყო ღია, იმიტომ რომ წინაზე დაკეტილი იყო და მერე დავიძრებით ბეჩოსკენ, ბეჩოს თემს.
მოვინახულებთ და მე წავალთ უკვე ბარისკენ დავიშვით. ჩვენი დელიკა. მაზდა დელიკა. და ბარგიც რამდენი გვაქვს შეხეთ. მესტიაში ვართ. მივდივართ მარგიანების კოშკზე, რომელიც არის ტრადიციულად მოწყობილი და დავათვალიერებთ, როგორ ცხოვრობდა ძველ დროში სვანი ადამიანი. ანი, ჩაიცანით ანი მარგველანი, ჩემი სვანი მეგობარი და მასპინძელი. ჩამომითვალე რა. მესტიის ამუბანში, აი ძველ უბანში, სადაც ის კოშკებია, რამდენი გვარი ცხოვრობს. ძირითადად არიან მარგიანები, ხერგიანი, გოშთელიანები ცხოვრობენ და რატიანები. კოშკი სხვა გვარზე მეყიდვა შეიძლება? არა. სვანი რომც იყოს და მესტიელი მაინც არა, ხო? ეს არის საგვარეულო. სად ვართ? ამათ ამ მომიყევი. ჩვენ ეხლა დავათვალიერებთ მარგიანების სახლ მუზეუმს. ანუ მარგიანები თქვია, რომ ეს კოშკი და კომპლექსი ეკუთვნით მარგიანების ოჯახს, ანუ მარგიანების საგვარეულოს იყო. ერთ-ერთ ოჯახს აქვს ჩაბარებული გასაღები და ისინი გმასპინძლობენ კოშკშიც და მუზეუმსაც სწორედ ისინი გვათვალიერებინებენ. ეს არის ყველაფერი ძველებურად არის. ისეთი ოსები შემორჩენილი დია, როგორიც იყო. არც კოშკში და არც გადაკეთებული არაფერი არ არის. ანი, აქ პატარა პირუტყვი იყო? რა? ამაში. ხო, აქ. აი შუა ცეცხლი. ეს რა არის? ორი სართული და ერთინად. ხო და ორი სართული მომწერა რა? ოღონდ დავაც ხომ რა. ეს შუა ცეცხლი. ის მახშის სკამი, ის ანუ ცომის საძელი. ნაძე ნაჯერი. ყველაზე ცხიმიანი ბრა. არ არის ფაქტი. სადაც ვართ? ამუბანს ქვია ლანჩვალი. ლანჩვალი. კი. ეს არის ანუ ერთ-ერთი ყველაზე ძველი უბანი. იქ დროთ ჩანს. ის არის ლაღამი. ლაღამი. კი. და იქ მდებარეობს მიხეილ ხერგიანის სახელობის სახლ მუზეუმი. იქით მიწევს და ზედა იმას ქვია კახრი. ჯერ ნაკლებადი ათვისებული. ახანუ ჩვენ ისი დანახვა შეგვიძლია ახლა თეთნული სასტუმრო თეთნული როა და იმის ჩაყოლება, სადაც ეთნოგრაფიული მუზეუმიც არის და საბაგიროც იმ ტერიტორიას ქვია შგედი. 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 აღარ ჩანს უკვე ცენტრი. ცენტრს ასე ძახი ჩვენები. სეტი. სეტი? ხო, სეტის მოედანი და იქით არის მეორე ლეხთაგი. მოვედით სვანეთის მუზეუმში. შევიდეთ, დავათვალიეროთ. და ადრე ნამყოფი ვარ, პირველ წელს რო გაიხსნა, მაშინ ვიყავი და იმის მერე აღარ ყოფილვარ და ნახოთ რა სიტუაცია არის. ძალიან კმაყოფილები წამოვედით მუზეუმიდან, ნამდვილად კარგი შენახობა დაგხვდა ადგილზე. ახლა კი გავემართეთ სადადეშქელიანო სვანეთში, რომელიც ბეჩოს თემი არის და საოცარი უშბის ძირას არის გაშენებული სოფლები. აქეთკენ ნაკლებად არის უკვე კოშკები. ესე იგი, ველოდებით, რომ აი ეს ღრუბელი აქედან წავიდეს. გადავიღეთ ლამაზი სურათი და ცოცხალი თავით არ მიდის. დიადი უშბა. ოტია. სვანეთი, სვანეთი, ლალალალა. არ ვრჩებით დღეს ბეჩოში. მივდივართ, ბრუნდებით უკან. საოცარი მოგზაურობა გამოგვივიდა
აღფთოვანებულები ვართ სვანეთით, სვანებით და იმედია მალე დავბრუნდებით. ამ მოგზაურობიდან ყველაზე მთავარი დავადგინეთ, რომ 3 2 1 ჩვენ გვიყვარს სვანეთი. დავამშვიდობთ ჩვენს აუცარ სვანეთს, ძალიან გული დაგვწნა რომ წამოვედით, მაგრამ აუცილებლად ძალიან მალე დავბრუნდებით. საოცარი დღები გავატარე ბიჭებთან ერთად და ბოლოს ესეთი ლამაზი კადრით გემშვიდობებით. მადლობა ამ დღეების განმავლობაში ჩემთან ერთად ყოფნისთვის. თქვენი მყოფებოდით ნუცას დღიურის არხზე. გამოიწერეთ ჩემი არხი და გელოდებით შემდეგ ვიდეოში. მიყვარხართ ყველანი.